ახლა ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით ქუთაისის სატელეფონო ხაზზე ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი გუბა სანიკიძე. საღამოში დობი საბატონო გუბას. გამარჯობა. ბატონ გუბას, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? რამდენად იცით თქვენ საავადმყოფოებში მოინახულეთ დაზარალებულები? ჩვენ ვიყავით ერთ სამკურნალო ცენტრში, რომელიც ახალ ცენტრს ეძახიან, პალტუბოს გადასახვევთან. ჩვენ მქონდა ინფორმაცია, რომ დაზარალებულები იქ ყავდათ, მიყვანილები. მთავარმა ექიმმა გვითხრა, რომ იქ არავინ არ არის დაზარალებულები მიყვანილი. ქალაქში არის გავრცელებული ხმა, რომ არის 20-ზე მეტი ადამიანი დაშავებული, მაგრამ ჯერჯერობით ვეძებ სხვადასხვა საავადმყოფოში. ზუსტი ინფორმაცია ჩვენ არ გაგვაჩნია. თავიდან როცა მივედით, ჩაკეტილი იყო ყველა შესასვლელი. შემდეგ გამოგზავნდა მთავარი ექიმი და გვითხრა, რომ პრობლემა არ არის, არავინ არ არის სხვა იმ საავადმყოფოში. შემოგთავაზა დათვალიერება მთელი ამ ცენტრის, რომლის დათვალიერებას ალბათ 1-2 დღე მოუნდებოდა. როარ დაგიმალოთ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ეჭვი მეპარება, რომ მართალს ამბობდნენ, თუმცა მე ბოდიშს მოვიხდი, თუ ეს ასე არ იქნება. ახლა ჩვენი მომხრეები, ჩვენი აქტივისტები მთელი ქალაქის მასშტაბით ვეძებთ ამ დაშავებულებს. ბატონ გუბას, თუ გართ ვერსია, რა მოხდა? არის გამორიცხული, რომ საერთოდ გადამალულიყო. ბატონ გუბას, თუ გართ ვერსია, რა მოხდა? რატომ ჩამოინდრა პარლამენტის ხარაჩო? ჩვენ შეხვედრაზე ვიყავით, მე, ბატონი გოგი და ბატონი მინდია, როცა გვითხრეს, რომ პარლამენტის ახალი შენობა, ეგრეთ წოდებული პარლამენტის ახალი შენობის უკანა ნაწილი ჩამოინგრა. ჩვენ ვნახეთ იქა ვიზუალურად, დავინახეთ, რომ ერთი სეგმენტი ჩანგრეული არის, თუმცა იქ არავინ აღარ იყო უკვე. შემდეგ მოგვივიდა ინფორმაცია, რომ მოგახსენეთ, იმ საავადმყოფოში იყო გადაყვანილი დაზარალებულები. ფაქტი ერთი არის, რომ ჩვენ ვერ მივაგენით ვერსაც, ჯერჯერობით დაზარალებულებს. დიდი მადლობა ბატონ გუბას. არ არის გამორიცხული, რომ გადამალონ საერთოდ დაზარალებულებს. გასწრებია, დიდი მადლობა ბატონ გუბას. სატელეფონო ხაზზე იყო ქუთაისიდან ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი გუბა სანიკიძე. მე შეგახსენებ, ჩვენ გადამღები ჯგუფები მუშაობენ ქუთაისში. რა მოხდა პარლამენტის შენობასთან, რომელიც რამდენიმე ადამიანის დაშავებით და ასევე დაღუპვით დასრულდა? ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მთავარ გამოშვებაში მოგვაწყვეტთ.